რა არის საქართველოსთვის ყველაზე დიდი ბარიერი ევროკავშირის წევრობისთვის? საქართველოს ევროკავშირის წევრობისთვის ყველაზე დიდი ბარიერი არის საქართველო, იმიტომ რომ ევროკავშირის წევრი უნდა გახდეს ქვეყანა, რომელიც ევროკავშირს კი არ ეხვეწება, რაღაცას კი არ თხოვს, არამედ რაღაცას აძლევს. ევროკავშირი ასეთი, ასე ვთქვათ, ეგოისტური ბრალებში გაერთიანება, რომ დაინტერესებულია, რომ რაღაც მიიღოს, არა მარტო რაღაც გასცეს. საქართველო ჯერჯერობით ძადა რამე მიიღოს. საქართველო არ არის მსაჯერ რამე გასცეს, ამის თქვა მინდა, რომ ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით საქართველო არ შეესატყვისება იმ პარამეტრებს, რომლის მიხედვით იგი შეიძლება გახდეს ევროპის სერიოზული წევრი. ჩვენ აქამდე გვაკლია განვითარების ტემპი, ჩვენი ზრდა ეკონომიკური უნდა იყოს 10% იმისთვის, რომ რაღაცა და 2-3% ისიც ტყუილი, რა თქმა უნდა. ჩვენ ვართ ღარიბი ქვეყანა. ასეთი ქვეყნები იქ ყავთ და თავისი ეყოფათ. და ჩვენ უნდა გითხრათ, რომ პენსიით, მაგალითად რუმინეთს და ბულგარეთსაც კი სერიოზულად ჩამორჩები და ახლა დანარჩენებზე ლაპარაკიც არა, მასშტაბების ხელფასით სადვარ და როგორ. ამიტომ ასეთ ღატაკ ქვეყანას ევროკავშირში არ ელოდებიან. ეგ არის უბრალოდ ილუზია. ჩვენ შეგვიძლია შევახციოთ ნატოში, სადაც ეს არ გვიშლის ხელს, იმიტომ სამხედრო კომპონენტის მიხედვით ჩვენ ვაკმაყოფილებთ. დემოკრატიის ხარისხითაც ვაკმაყოფილებთ და სიმდიდრე იქ არ არის ასეთი განსაკუთრებული მოთხოვნა, იმიტომ რომ ალბანეთმა დააკმაყოფილა ჩვენს დააკმაყოფილებას. ამიტომ პირველად ჩვენ ალბათ უფრო ნატოში აღმოჩნდებით.